Mohamed Amidin. Alio. Staro, c'è good zoi, rava. Vai, ma tu ovvia t'avi capia svelo. Kibar. Shadow da matrul, arts ko raz ga ukhar, arts kars ga ukhar, arts kars ga ukhar. Rajishi shkar, rak tavshni, shil mogit khar, gamzdeli dedis proche, bliad. Sade ivad, Vaime, she mera. nagavo, she unamushu. Vaime. ქართულად აღარ ლაპარაკობ, შენ მოგითხარ ოჯახის წევრები, შეკლებავია, ხარ შენ დედა საქართველოს შევეცი პირში. სირცხვილი, შენ ხარ საქართველოს სირცხვილი, მე ურზე. ვარ საქართველოს სიცხვილი და შენ ხარ ნამუსი, შენ ოჯახ ჩავაჯვი პირში, შენი დედა შევეცი ხახაში. რა გავხარ, ვაიმე, შენ თუ ჩემ მოიწინთები, წითელა პიდარასტო, გაგძვრე. შენ. მოიწინთები, გაგძვრე. გადი, გაგო, მაშ გოგო ხარ თუ ვიხარ, რა გითხრა, შენ მოგითხარ, დედის დაფხავი, იფხავი და იცივინ დედა ვარ. ჩქვაჩი. იცივინ ვარ. გადი ბიჭო, მაშინ აქ და კაცი ხარ თუ ვინ შემიყლე ხარ ვაფშე? შენი სურვილი ვარ. არ ცხონია შენ დედა ნაჩინატკლავო, არ ცხონია ქართულად ლაპარაკობ და ვიცხა ვაიმე, გაგიმაზია მაგ თუ ჩემი ქართველი შენ ვარ, ამიტომ მოგითხარ ძალიან სკოლაში მიხარია მე. ქართველი ვარ, შეხედე ქართველი. ქართული წვერი მაქვს. ქართველი კი არა, ყლე ხარ, შენ მოგითხარ ოჯახის წევრები, დიდი და პატარა, შენი დედა შევეცი შენ პირში და ურდელო, შექებასაც შევეცი ურდელო. კიდო ხახაში, მოგითხარ სულაფერ, შეკლეობო თქვენ. თქვენ ხართ მოგჭერით ქართველებს, თქვენ აღარ გცხონია, თქვენ ძროხებო, თქვენ მოგითხარ დედის პირი. ვაიმე, აურზდელი ყოფილა. დედა შენ ცხვენო, ცხვენოდეს შენ. ვინა უზდელი დედაშე შევეცი პირში, შენი დასხმიზა, შენი დედა მოთხარ, ის მუტელი აღარ ივარგებს დედაშენა, რაც ხარი დაგსხა, შენ მოგითხო ოჯახი. სადე იბადე, შენ დედა მოთხრო, ვისილი ხარ? გეტყვი რას გავხა, სარტი არ გავხა, გაქვს, შენ მოგითხო დედის თაფეკი ვე. ვაიმე, ვაიმე. გეყო. Sharp, you